კოალიცია სოციალური რეფორმებისათვის მიერ მართული სახელმწიფო პროგრამის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშთა დღის ცენტრის მომსახურების დიდი ნაწილი დონორებისა და სპონსორების შემოწირულობებით იფარება. ერთ-ერთი მსხვილი ხარჯი, რომელსაც ფოთის მერია ფარავდა, ბოლო წლები არის კომუნალური გადასახადები. სამწუხაროდ მერიის მიერ გამოყოფილი თანხა ამოიწურა და დღის ცენტრს არ აქვს შესაძლებლობა წლის ბოლომდე დარჩენილი სამი თვის განმავლობაში დაფაროს კომუნალური ხარჯები 4000 ლარის ოდენობით. ფონდი ქველმოქმედი 2015-ის ინიციატივით და ფოთის დრამატული თეატრის მონაწილეობით 26 ნოემბერს და 6 დეკემბერს საქველმოქმედო სპექტაკლები გამართება. ბილეთების გაყიდვიდან შემოსული თანხა კი სრულიად გადაირიცხება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვთა დღის ცენტრს. მაყურებელ საშუალება ექნება 26 ნოემბერს იხილოს გრიბოედოვის თეატრის რეჟისორის ვახტანგ ნიკოლავას მიერ დადგმული სპექტაკლი „ბრემენელი მუსიკოსები“, ხოლო 6 დეკემბერს კი რამაზ იოსელიანის ხელმძღვანელობით დადგმული სპექტაკლი „ჯერ დაიხოცნენ, მერე იქორწინეს“. მოგესალმებით, ფონდი ქველმოქმედი 2015 შემოწირულობის შესაბამისად ეტაპობრივად ეხიდება სხვადასხვა საჭიროების მქონე ადამიანებს, მათ შორის კოალიცია სოციალური რეფორმებისათვის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვთა დღის ცენტრს. აღნიშნული ცენტრი ჯანდაცვის სამინისტროს ქვეპროგრამის ფარგლებში ფინანსდება, ასევე მათ ეხიდება სხვადასხვა სამთავრობო თუ არასამთავრობო სექტორი, კერძო თუ იურიდიული პირი, მაგრამ რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს, ამ ეტაპზე ისინი საჭიროებენ ჩვენს თანადგომას, ვინაიდან მათ გააჩნიათ კომუნალური გადასახადების პრობლემა, სამი თვის დავალიანება, რომელიც შეადგენს 2000 ლარს. ფონდი ქველმოქმედი 2015-ის ინიციატივას უკვე გამოუჩნდა თანამდგომი ადამიანები, ფოთის თეატრის დასი, ბატონ რამაზ იოსელიანის თაოსნობით, და უკვე დაიგეგმა ორი საქველმოქმედო სპექტაკლი. პირველი გაიმართება კვირას 12 საათზე, 24 ნოემბერს, ხოლო მეორე დეკემბრის 6-ში. ძირფასო მეგობრებო, ფოთელებო, მოგმართავთ ხოლმე იმ ადამიანებს, რომლებიც კარგად აცნობიერებთ, თუ რაოდენ მნიშვნელოვანია ამ ცენტრის არსებობა ჩვენს ქალაქში, და მოგმართათ ასევე თხოვნით იმ ადამიანებს, რომლებსაც გულის შეფტვრივად შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებზე, ბენეფიციარებზე. გთხოვთ, გავერთიანდეთ, დაუდგეთ მათ და ეს პრობლემა ადვილად მოგვარდება. ვისაც სურვილი გაქვთ, შეგიძლიათ ბილეთები შეიძინოთ თეატრის სალაროებში. სიკეთე უსასრულოა, ვიზრუნოთ ერთმანეთს. თეატრმა გადავწყვეტეთ დღის ცენტრს სიამოვნებით გაუღოთ კარი, დავეხმაროთ, რამე თუ მოგეხსენებათ, რომ მატერიალურად არავინ არ არის დალხენილი, მაგრამ ჩვენ ვალდებული ვართ, რომ მათ დავეხმაროთ და გადავწყვეტოთ, ვითამაშოთ მათთვის ორი საქველმოქმედო სპექტაკლი და მთლიანი თანხა ჩაირიცხება მათ ანგარიშზე. ასე რომ, ვისაც სურვილი გაქვთ, დაეხმარეთ, მობრძანდით, თან ისიამოვნებთ ნახავთ სპექტაკლს და კარგ საქმესაც გააკეთეთ. საქველმოქმედო აქციის ორგანიზატორები მოუწოდებენ ფოთელებს დაესწრონ სპექტაკლებს და ამით წვლილი შეიტანონ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვთა დღის ცენტრის პრობლემის მოგვარებაში.